საქართველოს სკაუტური მოძრაობისა და სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ორგანიზებით ვარციხეში ხუთდღიანი საგაზაფხულო ბანაკი ეწყობა, რომელშიც მონაწილეობას ყველა მუნიციპალიტეტი ღებულობს. Დღეს ჩვენი მუნიციპალიტეტიდან საგაზაფხულო ბანაკში სამი ახალგაზრდა გაემგზავრა, რომლებიც ლიდერული უნარჩვევებისა და წარმატებულობის კუთხით შეირჩნენ. ახალგაზრდები დღეს ვარციხეში ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელმა რობიზონ გვენიტაძემ გააცილა. აღნიშნული პროექტი მიზნად მუნიციპალიტეტებში სკაუტური მოძრაობის ჩამოყალიბებას ისახავს. Ჩვენ მივდივართ სკაუტური მოძრაობის მიერ ორგანიზებულ ბანაკში ვარციხეში, ძალიან გვიხარია დიდი შემართებით. Მივდივართ, თანაც ვაპირებთ ჩვენი იდეები გაუზიაროთ, მათ თავიანთი იდეები გაუზიაროთ, ყიბულს ჩამოვიდანთ ამ ორგანიზაციის ერთ-ერთი ფილიალი და მელოდებით ძალიან მაგარ შთაბეჭდილებებს. Რაც პირველი მოგდის სკაუტების შესახებ, ეს არის თავგასავლები, ეს არის ჩანსაღი ცხოვრების წესი და ველოდებით ძალიან მაგრად გატარებულ ხუთ დღეს.